რამდენიმე წუთის წინ ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი ალექსანდრე კვიტაშვილი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის საბჭომ უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებლად უკვე აირჩია. განვაგრძობთ გამოშვებას ქრისტიან-დემოკრატების სახელმწიფოსგან ეროვნული ავიაკომპანიების ხელშეწყობას მოითხოვენ, როგორც ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ნიკა ლალიაშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, ქართულ ავიაბაზარზე უცხოურ კომპანიებს 80% უკავიათ, ეროვნულ ავიაკომპანიებს კი ბაზრის მხოლოდ 20%. ლალიაშვილის თქმით, თუ ხელისუფლების მხრიდან ანტიეროვნული პოლიტიკა კვლავ გაგრძელდება, ქართული ავიაკომპანიები იძულებული გახდებიან ლიკვიდაცია გამოაცხადონ. მისივე თქმით, უცხოური ავიაკომპანიებისთვის ასევე გამარტივებულია რეგისტრაციის პროცედურა და მათ საქართველოს დროშის ქვეშ ფრენა მარტივად შეუძლიათ. ჩვენ ვეხმიანებით იმ განცხადებას, რომელიც გაჟღერდა საქართველოს პრეზიდენტის და ეკონომიკისა და განვითარების მინისტრის მიერ, ეს უკავშირდება უმძიმეს მდგომარეობას, რომელიც შექმნილია საქართველოს სამოქალაქო ავიაციის მიმართულებით. ჩვენ ვთვლით, რომ თუ არ შეიცვალა ანტიეროვნული პოლიტიკა, რომელსაც ხელისუფლება ატარებს ჩვენ ეროვნული ავიაკომპანიების მიმართ და თუ ეს ბალანსი არ შეიცვალა, თუ ჩვენმა ეროვნულმა ავიაკომპანიებმა არ დაეკავეს ბაზრის 40% მაინც, მაშინ ქვეყანაში არ გვექნება ძალიან მალე ჩვენ არანაირი საშუალება იმისა, რომ ავიაკომპანიებმა საკუთარი თავი შეინახონ. დღეს ლევან ჩიტაძე, მეკა ბესელიამ და მელორ ვაჩნაძის ადვოკატმა ნათია კორკოტაძემ ბრიფინგი გამართეს, რაც პოლიტპატიმარ მელორ ვაჩნაძის მძიმე ფიზიკურ მდგომარეობას და უკანონო პატიმარ ვახტანგ მაისაიაზე ზეწოლას უკავშირდება. მათი მოთხოვნა მელორ ვაჩნაძის გადაყვანა ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში, ამასთან დაკავშირებით მათ ოფიციალური წერილით გლდანის მერვე საპყრობილის ადმინისტრაციას უკვე მიმართეს. ორივე ფაქტთან დაკავშირებით კი დეტალური ინფორმაცია საერთაშორისო ორგანიზაციებს მიეწოდება. დღეს გვინდა ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე თქვენი ყურადღების კონცენტრირება. ორი პოლიტპატიმარი, რომელიც შიმშილობს დღეს გლდანის მერვე საპყრობილეში. მელორ ვაჩნაძე და ვახტანგ მაისაია. ორივე პოლიტპატიმრის მიმართ ადგილი აქვს დაწესებულების საპყრობილის ხელმძღვანელობის მხრიდან კანონის უხეშ დარღვევას, პატიმრობის შესახებ კანონის საერთაშორისო სტანდარტების უფლებების დარღვევას და ამაზე საჭიროა, მე ვფიქრობ, ძალიან მკვეთრი რეაგირება და ინფორმირება საერთაშორისო საზოგადოების. დღეს ვაპირებთ განცხადებით მიმართოთ თავად პროკურორს ბატონ მურთაზ ოდელავას იმასთან დაკავშირებით, რომ ვახტანგ მაისაიას მიმართ შეწყდეს მუქარა და დაისაჯონ ის პირები, როგორც ქალბატონმა ეკამ აღნიშნა, დღეს ფაქტია აღძრული საქმე და ჩვენ ვითხოვთ, რომ დაისაჯოს თვითონ თანამშრომელი ციხის ადმინისტრაციის თანამშრომლები, რომელმაც ზეწოლა და ჩემის ფაქტი განახორციელეს ბატონ ვახტანგ მაისაიას მიმართ. მოძრაობა არას აღარ დარჩა სხვა გზა, თუ არა რადიკალური აქციების გამართვა თითოეული ციხის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა, რომლებიც ახორციელებენ ზეწოლას და ფიზიკურად ეხებიან პატიმრებს და პოლიტპატიმრებს, ასევე იმ მოსამართლეებთან, რომელთაც არაერთი უკანონო და გადაწყვეტილება გამოიტანეს გასული 2 თვის განმავლობაში. კიდევ ერთხელ ჩვენ უკვე სექტემბრიდან ვიწყებთ რადიკალურ საპროტესტო აქციებს, ამ ადამიანების სახლებთან მივყავთ და იქ გავმართავთ აქციებს, რათა ყველამ გაიგოს ამ ადამიანების სახელები, გვარები კარგად და სახეზე იცნონ. პარტია საქართველოს გზა მერისგან გარევაჭრობის საკითხთან დაკავშირებით დასმულ კითხვებზე წერილობითი პასუხი უკვე მიიღო. საკრებულოს წევრმა ნათელა მაჭავერიანმა მერიაში წერილი გაგზავნა, სადაც ითხოვდა ინფორმაციას მთავრობის ბრძანებულების შესახებ, რომელიც ახორციელებს 2006 წლის საკრებულოს გადაწყვეტილებას, რაც მთავრობის მიერ გარევაჭრობის კონკრეტული ადგილების განსაზღვრას გულისხმობს. პარტია საქართველოს გზა მიიჩნევს, რომ თბილისის მერის გადაწყვეტილება არის კანონდარღვევა, ვინაიდან ქალაქის მთავრობას საკრებულოდან ჰქონდა ვალდებულება განესაზღვრა ქალაქში გარევაჭრობისთვის შესაბამისი ადგილები. ყოველდღიურ განვითარებულ მოვლენებში, რომელიც გარევაჭრობის აკრძალვას შეეხება, ბუნებრივად ჩვენი ყურადღების მიღწევა დარჩებოდა და შესაბამისად მივმართეთ ქალაქ თბილისის მერიას. დედაქალაქში გარევაჭრობად მიჩნეულ იქნეს ქალაქის ქუჩებზე, მოედნებსა და ტროტუარებზე, ასევე დასასვენებელ ადგილებში მცირე სტაციონარული არქიტექტურული ფორმებიდან და არასტაციონარული კონსტრუქციებიდან ვაჭრობა. საზოგადოებრივი სარგებლობის ადგილებში ვაჭრობისთვის განკუთვნილი ადგილები მოიწყოს ისე, რომ ისინი აკმაყოფილებდნენ ქალაქ
ქალაქის იერსახის მოთხოვნებს და შეაფერხონ ფეხით მოსიარულეთა და ავტოსატრანსპორტო საშუალებათა გადაადგილება. ქართული დასის საარსებო მინიმუმისა და პენსიის საკვებ პროდუქტებზე ფასების მიხედვით განსაზღვრას ითხოვს ამის შესახებ დეპუტატმა ჯონდი ბაღათურიამ ბარათაშვილის ორში მდებარე ერთ-ერთ სასურსათო მაღაზიაში მოწყობილ აქცია ბრიფინგზე განაცხადა. ბაღათურიას თქმით, პრეზიდენტის განცხადებები, რომლის მიხედვითაც საკვები პროდუქტები 5%-ით გაძვირდა, სიმართლეს არ შეესაბამება და ვითარება გაცილებით რთულია. კერძოდ, როგორც ბაღათურია აცხადებს, სასურსათო კალათის ფასი დაახლოებით 20%-ით გაიზარდა, რაც ნიშნავს, რომ საარსებო მინიმუმიც ადეკვატურად უნდა გაიზარდოს და 150 ლარის ნაცვლად 170 ლარით განისაზღვროს. პრეზიდენტის გარემოცვა ან არ დადის მაღაზიებში ან შესაძლოა შეგნებულად ატყუებენ პრეზიდენტს, რომ თითქოს 5-6%-ით გაიზარდა ფასები. შესაბამისად მინდა გითხრათ, რომ საზოგადოება არის სოციალური კატასტროფის წინაშე, განსაკუთრებით საფრთხე ემუქრება 900.000 პენსიონერს. ქართული დასის პროექტი, რომელიც გულისხმობდა მინიმალური პენსიის საარსებო მინიმუმიდან 150 ლარამდე გაზრდას, ჩვენც გავაძვირებთ და ჩვენი პროექტის გაძვირდება 20-25%-ით და სავარაუდოდ ახლა ექსპერტები ითვლიან და დააზუსტებენ კიდე ზუსტ ოდენობას, მაგრამ სავარაუდოდ მინიმალური პენსია ნაცვლად 150 ლარისა უნდა გაიზარდოს 170, შესაძლოა 175, შესაძლოა 180 ლარამდე. ხორბლის ფქვილზე ფასებმა მოიმატა 18%-ით, სიმინდის ფქვილზე 100%-ით, ანუ გაორმაგდა, ლობიოზე 23%-ით, ბრინჯზე 17%-ით, მაკარონზე 50%-ით, ყველზე 18%-ით, კარაქზე 11%-ით, ზეთზე 27%-ით და შაქარზე 6%-ით. ყოველივე ამის გათვალისწინებით სამოხმარებლო კალათა გაძვირებულია და შესაბამისად გაძვირებულია საარსებო მინიმუმი მინიმუმ 20%-ით. საბერძნეთში ქალაქ სალონიკში საქართველოს დიპლომატიური მისიის კუთვნილი ავტომანქანები დაწვეს. ბერძნული მედიის ცნობით დამწვარია საქართველოს საკონსულოს კუთვნილი 2 მანქანა. გასულ დღე-ღამეში სულ 5 ავტომანქანა დაწვეს, რომლებსაც დიპლომატიური ნომრები ჰქონდათ. მათ შორის 2 ავტომობილი შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკს ეკუთვნის. დანარჩენი უკრაინისა და ნიდერლანდების დიპლომატიურ მისიას, 2 კი საქართველოს საკონსულოს. მომხდარზე პასუხისმგებლობა არავის აუღია. ადგილობრივი მედიის ცნობით ანარქისტები დროდადრო დიპლომატიური ნომრების მქონე მანქანებს წვავენ. საბერძნეთში საქართველოს ელჩის ირაკლი თავარდქილაძის განმარტებით შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. მინსკში რუსეთის საელჩო შენობასთან მომხდარი ინციდენტით მოსკოვი აღშფოთებულია. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს საგანგებო განცხადებაშია ნათქვამი, რომელიც სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნდა. ლავროვის უწყების წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ საელჩოს ეზოში აალებადის სითხით სავსე ბოთლების როლის მიზანი საელჩოს მუშაობისთვის ხელის შეშლა, ასევე ორი ქვეყნის ურთიერთობაში უნდობლობისა და დაძაბულობის შეტანა. რუსული მხარე დაბეჭდებით მოითხოვს მომხდარის ოპერატიულ და დეტალურ გამოძიებას, დანაშაულის ორგანიზატორებისა და შემსრულებლების გამოვლენას და დასჯას. ვიმედოვნებთ, რომ ბელორუსის სამართალდამცავი ორგანოები მომავალში მსგავსი აქციების აღკვეთისთვის ყველა საჭირო ზომას მიმართავენ, ნათქვამია განცხადებაში. 30 აგვისტოს ბელორუსში რუსეთის საელჩოს შენობას უცნობმა პირებმა 2 ბოთლი ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი ესროლეს. ინციდენტის შედეგად არავინ დაზარალებულა, ორივე ბოთლი საელჩოს ეზოში ავტომობილს მოხვდა.